ფრიდა კალოს გარდაცვალების შემდეგ დიეგო რივიერა მისი სამოსის სააბაზანოში ჩაკეტა და დაიბარა, რომ ის გარდაცვალებიდან 15 წლის შემდეგ გაეხსნათ. მიუხედავად იმისა, რომ ოთახი რამდენიმე წლის წინ გახსნეს, მისი შემადგენლობა ცნობილი ნელ-ნელა გახდა და ახლა ის ლონდონში გამოიფინება. Фридас და დიეგოს ერთმანეთი უცნაურად უყვარდათ, ჩვეულებრივი მოკვდავებისგან განსხვავებულად. დიეგო ოპტიმისტი, ყველა სასიცოცხლო ძალისთვის ღია და თავისუფალი, და ფრიდა ჩაკეტილი და საკუთარ ქვეცნობიერში ბოლომდე ჩაფლული. Საბოლოო ჯამში მათი უამრავი ღალატი და ემოცია რომანების ნაწილი გახდა. Чемთვის ცხოვრება იმას ნიშნავს, რომ უნდა მიხაროდეს. Მე კი ეს მარტოს არ შემიძლია. Მინდა, რომ გარშემო ყველა ბედნიერი იყოს, ყველა პლანეტაზე, განაცხადა რივიერა. Ექსპერტების განცხადებით, რივიერა სწორედ ეს იყო, მასშტაბურად მოაზროვნე პიროვნება, რომელიც მუდმივად მომავალზე ფიქრობდა და იშვიათად აწმყოზე, ან წარსულზე. Რაც შეეხება ფრიდას, ის ნამდვილ ბავშვს ეძახდა. 1922 წელს რივიერამ გვადალუპე მარინი გაიცნო, რომელთანაც ორი შვილი შეეძინა, მაგრამ ამან ხელი სულაც არ შეუშალა, როდესაც მან თავის მხრივ საოცარი არა ამქვეყნიური ფრიდა კალო გაიცნო. Მას შემდეგ თავისუფლების მოყვარე ორი ადამიანის არაადამიანური შერკინება კიდევ ერთხელ დაიწყო, თუმცა საბოლოო ჯამში ვერც ერთმა ხელოვანმა ერთმანეთზე უარი ვერ თქვა. Садомазохизмის თუ უბრალოდ სხვა ჩვეულებრივი მოკვდავების გავლენის მქონე ისტორია ფრიდას ცხოვრებაში ბოლომდე გაგრძელდა.